აბა საღამო მშვიდობის, მოგესალმებით პირველ რიგში ყველას, ვინც თვალს გვადევნებთ YouTube-ის საშუალებით. მოკლედ, მთელი ყურადღება ახლა მსოფლიო ჩემპიონატის სკენა არის მიპყრობილი და ზუსტად ამიტომ ჩვენ ამ სივრცეში ვხვდებით ერთმანეთს. თუმცა, რა თქმა უნდა, არ უნდა დაგვავიწყდეს ლოტო 642 და ის მსხვილი დიდებული თანხები, რომელსაც სწორედ ჩვენ ვათამაშებთ. მოკლედ, მეორე საფრიზო კატეგორია გასულ კვირაში გავათამაშეთ და მთელი ესე იგი ჩვენი ინტერესის მთავარი ობიექტი ახლა შეიძლება ითქვას, რომ არის ჯეკპოტი, რომელიც საკმაოდ მიმზიდველად გამოიყურება 836,988 ლარი. ესეთი არაჩვეულებრივი თანხა დაგვიგროვდა, შესაბამისად ის მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ ცხელ ზაფხულში ერთ-ერთი თქვენგანის აუცილებლად გახდება. მით უმეტეს სტარტი და გეზი გვაქვს ფანტასტიკური მეორე საპრიზო კატეგორიის შემდეგ ჯეკპოტი მე ვიტყოდი, რომ ძალიან კარგი შედეგი იქნებოდა. 867 ტირაჟი არის დღეს და მოდი დავიწყოთ პირდაპირ. საქმეს შევუდგეთ 3 2 1 და ავახმაუროთ ჩვენი ლოტოტრონი, გავიგოთ დღევანდელი ჩვენი ციფრების კომბინაცია და ნახოთ ის თანმიმდევრობა, რომელსაც შემოგთავაზეს ჩვენი ლოტოტრონი. გახსნა ლურჯმა ფერმა, 25 გახლავს პირველი მომგებიანი ბურთი. საშუალო რიცხვებით დავიწყეთ და მეორე მომგებიანი ბურთი ცადაჰა წამოგვეწევა და აი ისიც უკვე მოგორდა ჩვენამდე. 39 გახლავს მეორე მომგებიანი ბურთი. მესამე მომგებიანი ბურთიც უკვე ჩამოვარდა და 35 დაფიქსირდა ამ შემთხვევაში თავის კუთვნილ ადგილზე. აბა რა არის შემდეგი? ხუთიანი. შედარებით დაბალი ბურთი, კიდევ ერთი მომგებიანი ბურთი გვაქვს, 4 ძირითადი ბურთი უკვე ვიცით და გვჭირდება მეხუთე იმისთვის, რომ ორი გახლავთ მეხუთე მომგებიანი ბურთი იმისთვის, რომ ნახოთ ჩვენ მიერ შევსებული კომბინაცია ემთხვევა თუ არა ლოტოტრონის მიერ შემოთავაზებულ ბურთებს და მეექვსე ძირითადი ბურთი ეს გახლავთ 24. ბონუს რიცხვიც ჩამოვარდება ეხლა წამიწამდე, აი ისიც და 19 გახლავთ ბონუს რიცხვი ამ შემთხვევაში. მოდი კიდევ ერთხელ გადავიმეოროთ ჩვენი მომგებიანი ბურთები 25, 39, 35, 5, 2, 24 და ბონუს რიცხვი გახლავთ 19. მე ყველას გისურვებთ, რა თქმა უნდა, წარმატებას. შედეგები ჩემგან ხელმარცხნივ სულ მალე, რამდენიმე წუთში არა, წამში გამოჩნდება აუცილებლად. მანამდე დროის ეს მონაკვეთი აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ იმაში, რომ ადამიანები, ვინც ჩართული ხართ ლოტო 642-ის გათამაშებით, პრინციპში ძალიან კარგად იცით ყველა მნიშვნელოვანი წესი, მაგრამ ისინი, ვინც ჯერ ვთქვათ, არ მიგიღიათ მონაწილეობა, მაშინ მთავარი და აუცილებელი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი ამისთვის არის ის, რომ თქვენ უნდა შეიძინოთ ლოტო 642-ის ბილეთი. ამისთვის შეგიძლიათ ახლავე ეწვიოთ საქართველოს ეროვნული ლოტარიის საიტს www.loto.gr ამ მისამართზე სწორედ და ასევე ლოტოს შეხურები, რომელიც მიმოფანტულია საქართველოს მასშტაბით და ყველა დიდ სავაჭრო მოლშიც ასევე შეძლებთ, რა თქმა უნდა, ბილეთების შეძენას. შედეგებს ვთხოვ ჩემგან ხელმარცხნივ აი ესე გამოჩნდეს. აი ისინიც. გათამაშდა მეოთხე საპრიზო კატეგორია 2950 ლარი მოიგო ერთმა ადამიანმა, ესე იგი შედეგიანი და ნაყოფიერი აღმოჩნდა ჩვენ დღევანდელი შეხვედრა. მეხუთე, მეექვსე საპრიზო კატეგორიები გათამაშდა, თუმცა ჯეკპოტი, როგორც ხედავთ, არის ხელშეუხებელი. ასე რომ მოტივაციისთვის კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ვიბრძვით ჯეკპოტისთვის, მეორე საპრიზო კატეგორიაც საკმაოდ მსხვილი თანხაა. მესამეც არ გაგვითამაშებია, შესაბამისად აქაც ალბათობა, რა თქმა უნდა, იმატებს და აბა თქვენ იცით, იაქტიურეთ, სხვათა შორის ყველა კარგი შედეგი რატომღაც ზაფხულისკენ ხდება ხოლმე და აი ჩემი პროგნოზები ასეთია და იმედია, რომ ჩემი სიტყვებით მანიფესტირდებიან. მე ყველას წარმატებას გისურვებთ და აქვე შეგახსენებთ, რომ იგებს ის, ვინც თამაშობს, მოგება შეუძლია ყველასო. ჩაერთეთ და იაქტიურეთ. დროებით.